მოგესალმებით, ახლა ვიმყოფებით Fix Price-ის ერთ-ერთ ფილიალში, სულ გვაქვს 4 ფილიალი, სადგურის მოედანზე, გადასასვლელ ფიტთან, დანში, გლდანი მოლის შენობის მინუს 2 სართულზე, ასევე ვარკეცილში, კალობნის 4 ნომერში და რუსთავში მესხიშურისა და ლეონიძის კვეთაზე. Keramikis pinjani, რომელიც ის 3:40 და არის სამი სხვადასხვა პრინტით. Გიხსენებთ, რომ თქვენ ის აღდგომაკვერცხები იყოს ფერადი და გაფორმებული სხვადასხვა სტიკერებით, კიდევ გამოიყენეთ ჩვენი საღებავები, რომელსაც მოყვება თავისი სტიკერები, რომელსაც ახლა გაჩვენებთ. აი ესეთი სხვადასხვანაირი პეპლები ახატია და ასევე მოყვება სამი სხვადასხვა საღებავი. წვანე, წითელი და ყვითელი. ასევე არის სხვადასხვა ფორმის საპილპილეები და სამარილეები, რომელიც დამშვენებს თქვენს საღდგომოს უფრას, არის სხვადასხვა ფერის და ზომის. და ღირს 4:50. გვაქვს სხვადასხვა სახის დეკორაციები, რომლის ფასი არის 2:50. ასევე არის მრავალფეროვანი არჩევანი სტიკერებში სხვადასხვა ფორმის და ზომის და ასევე ამოჩიხირებულება არის 2:50. სუფრის გასაფორმებლად და ასევე სახლის დეკორისთვის შეგიძლიათ გამოიყენოთ ესეთი ფერადი აქსესუარები. გვაქვს სხვადასხვა ფერის და ზომის, დიდები ღირს 3 ლარი, პატარები ღირს 2:50. ეს არის თიხის წიწილები, სხვადასხვა ფერის ქუდებით, რომელიც შეგიძლიათ არამარტო სახლის დეკორისთვის გამოიყენოთ, არამედ თქვენს მეგობრებს და ნათესავებს საჩუქოთ და ასევე ესეთი პატარა წიწილა, რომლის ფხირებულობაც არის 2:50, ხოლო დიდების არის 3 ლარი. დარწმუნებული ვარ, ყველას ძალიან გიყვართ პასკა, მათ შორის მეც, განსაკუთრებით სახლში გავუცხვარი. თქვენ თუ სახლში აპირებთ გამოაცხოთ პასკა, გირჩევთ ჩვენთან შეიძლება ესეთი საცხობი ფორმები სხვადასხვა სახეობის, 6-ალიანი და 4-ალიანი. 6-ალიანის ფხირებულობა არის 3 ლარი, ხოლო 4-ალიანის 2:50. ხელსაღწები 20-ალიანი შეფოთვა 3 ლარი. ფერადი გულის ფორმის კალათები, რომელშიც შეგიძლიათ ჩააწყოთ თქვენი ლამაზე ჩეღებილი და გაფორმებული საღდგომო კვერცხები, რომლის ღირებულებაც არის 3:50. თუ თქვენ გიყვართ ახლობლების და საჩუქრების გაკეთება, Fix Price-ში არის არჩეულებრივი არჩევანი სხვადასხვა ფერის და ფორმის ყუთების, ხოლო ამ კონკრეტული ყუთის ღირებულება არის 3:50. და ყველაზე მნიშვნელოვანი აქსესუარი, რომელთან შეგიძლიათ გააფორმოთ არამარტო თქვენი საღდგომო სუფრა, არამედ დაკიდოთ ისინი დეკორაციულ ხეზე, რომელსაც სურვილების ხესაც ეძახიან. ღირებულება არის 2:50 და შეფრთვაში არის 4 ცალი. ხოლო მეორე ნაი შეფრთვაში არის 6 ცალი და ღირებულება არის 3 ლარი. მეგობრებო, შეგახსენებთ, Fix Price-ში ფიქსირებული ფასებია: ღირებულება 2:50, 3, 3:50, 4:50 და 9 ლარია. დღევანდელ ვიდეოში, გარდა ჩვენი საღდგომო პროდუქციისა, მე გაგაცნობთ ტკბილეულობას, რომელიც დარწმუნებული ვარ, ყველას ძალიან გიყვართ და ჩვენს ყველა ფილიალში არის განახლებული. ავიწყოთ Milky Way-ის შოკოლადით, ჩემი ერთ-ერთი საყვარელი შოკოლადია. რომლის გრამაჟობაც არის 2.39 გრამი და ღირებულება არის 9 ლარი, ასევე გვაქვს სხვადასხვა შეფრთვებში, აი ესეთი ფორმის შეფრთვებში არის და ღირებულება არის 4:50 ლარი. ლინდორის უგემრიელესი შოკოლადი, რომელსაც გირჩევთ რომ გასინჯოთ, ღირს 9 ლარი. ასევე ეს უგემრიელესი ქოქოსის დანაღების შიგთავსი შოკოლადები არის 120 გრამი და ღირს 4:50. შოკოლადები ეს ლამაზ შეფრთვაში, რომელიც არის 150 გრამი და ღირს 3 ლარი. და მილკას შოკოლადი 300 გრამიანი შეფრთვა, რომელიც ღირს 9 ლარი. დღეისთვის ვფიქრობ, რომ საკმარისია, თუ დაგაინტერესებთ პროდუქციის მიმოხილვა, გთხოვთ, რომ გამოიწეროთ ჩვენი YouTube არხი. მინდა შეგახსენოთ, რომ Fix Price-ში 2000-ზე მეტი პროდუქტია, არის სათამაშოები, კოსმეტიკა, ტანსაცმელები, საკანცელარიო ნივთები და სხვა ბევრი უამრავი საჭირო ნივთი თქვენთვის და მთელი თქვენი ოჯახისთვის. ასე რომ, მოგწერეთ შემდეგ ვიდეოში რა სახის პროდუქციის მიმოხილვას ისურვებთ და ჩვენ თქვენს სურვილს აუცილებლად შევასრულებთ. წინასწარ გილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს და გემშვიდობებით დახვედრას.